ახალგაზრდა ქრისტიან დემოკრატები ხელისუფლებას ინიციატივით მიმართავენ პარტიის წარმომადგენლები ფიქსირებული და მობილური ტელეფონებიდან სერვისის 112-ის სასარგებლოდ 20-51 თეთრის დაქვითვას აპროტესტებენ. ისინი ხელისუფლებისგან წინამთავრობის მიერ დაშვებული უკანონობის გამოსწორებას და აღნიშნული გადასახადის გაუქმებას ითხოვენ. როგორც ახალგაზრდა ქრისტიან დემოკრატები აცხადებენ, ამჟამად ხელისუფლებაში მყოფი და მაშინდელი ოპოზიციონერები აპროტესტებდნენ ასეთ გადაწყვეტილებას. ისინი იმით ციტოვებენ, რომ ახალი მთავრობა აღნიშნულ გადასახადს გაუქმებს. ამ მოთხოვნით სახელმწიფო კანცელარიაში განცხადების შეტანა საპირებენ. საქართველოში დაახლოებით 5 მილიონზე მეტი აბონენტი არის, რომელიც აბსოლუტურად გაუაზრებელ და დაუსაბუთებელ გადასახადს იხდის თვეში დაახლოებით 20-დან 50 თეთრამდე და ეს არის დაახლოებით 12 მილიონი, რომელიც აბსოლუტურად უსაფრთხოდ მიედინება საქართველოს ბიუჯეტში და გაურკვეველი მიზნებით. ეს არის ნაციონალური მოძრაობის მიღებული დადგენილება და ჩვენ ვთხოვთ ახალ მთავრობას, რომ ეს დადგენილება გააუქმოს. ხელისუფლებას და მთავრობაში ამ შენობაში წარმოდგენილია უკვე ის ხალხი, რომელიც მაშინ ჩვენსავით აპროტესტებდა ამ საკითხზე და ჩვენსავით არ ეთანხმებოდა. ამიტომ ჩვენ იმედს ვიტოვებთ და შესაბამისად გვაქვს ამისი ეჭვი, რომ იმათმა უნდა გაითვალისწინონ ჩვენი ეს გადაწყვეტილება, ჩვენი ეს შეთავაზება, ინიციატივა და გააუქმონ ეს ყოველთვიური 20 და 50 თეთრის ჩამოჭრა 112-ის მომსახურებისათვის და ამისათვის ჩვენ ორშაბათს მათ კონკრეტული ინიციატივითაც მიმართავთ.